მიწისძვრითა ქოლერით დაზარალებულ ჰაიტის კი ქარიშხალი უახლოვდება. იანვრის დამანგრეველი მიწისძვრის შემდეგ მილიონზე მეტი ადამიანი ამ დრომდე კარვებში ცხოვრობს და სტიქიური უბედურება მათთვის განსაკუთრებით საშიშია. ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო ძალები მოსახლეობის დასახმარებლად ჰაიტიზე უკვე ჩავიდნენ. სინოპტიკოსების პროგნოზით ქარიშხალი ტომასი ჰაიტის კვირის ბოლოს დაატყდება თავს ქარიშხალმა. დასავლეთ კარიბის სახელმწიფოებში 14 ადამიანი უკვე იმსხვერპლა. ჰაიტის ხელისუფლება მზადყოფნა ჯერ კიდევ რამდენიმე დღის წინ გამოაცხადა, თუმცა მოსახლეობას წასასვლელი და თავშესაფარი არ აქვს. ქვეყანაში მყოფი ჰუმანიტარული მისიის ორგანიზაციები ალტერნატიულ გზებს ეძებენ. 12 იანვარს მომხდარი მიწისძვრის შედეგად ჰაიტიზე 300 000 ადამიანი დაიღუპა, 1.5 მილიონი კი თავშესაფრის გარეშე დარჩა.